ხეაზე მოიწვევა და უმზადეს ერთი ადამიანი. ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტოს განსაკუთრებული დიზაინის მაგიდა გამოიწეს. ალბათ იცით სპონსორმა. დღეს ეს სპონსორი მოგზავნა საინტერესო საჩუქრით თქვენთან. მოკლედ თქვენ მიგზავნებით მაღაზიაში და მისი მაღაზიიდან ნებისმიერი მაგიდა, რომელიც მოგეწონება. შეგიძლიათ მოგიდოთ ხელი და წარმოგდოთ. ყველაზე მთავარი რაც მინდა გიქრა, ამ მაგიდაში ყველაზე მეტად რაც მომეწონა არის კრეატიული გადაშლილი წიგნი, რომელიც დღევანდელ თაობას ნამდვილად შეიძლება. საოცარი მაგიდა, მოგძარდი მაგონა. დაპირებული საჩუქარი კომპანია ლიომ და დამფუძნებელმა ქალბატონმა მაკანოზაძემ ბატონ ნიგზა რუხაძესთან ერთად შეარჩია. დიდ არჩევანში მოხვედრილმა ბატონმა ნიგზარმა და მისმა მეგობრებმა საოცარი დიზაინის მრგვალ მაგიდაზე გააკეთეს აქცენტი. ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტოს დამაარსებელი და ხელმძღვანელი მანენა გაბიჭიძე დიდ მადლობას უხდის კომპანია ლიოს დამფუძნებელს ქალბატონ მაკან ოზაძეს. კომპანია ლიომ მდებარეობს ერისთავის ხუთში. სავაჭრო ცენტრის საბა, მესამე სართული.